წინ აქცია დამთავრდა, ხო? აქცია? შეხვატო. ახლა რა უკნა? თუ დროულად ჩაერთვებით ახალ აქციაში, მიიღებთ სილკტივის ყველა არხს ნახევარფასად ორთვის განმავლობაში. ნახევარფასად, ანუ ნახევარ არხებს? უკაცრავად. ყველა 250-მდე არხს, მათ შორის თქვენ საყვარელ სილკსპორტ არხებს. ამას როგორ გავაკეთებ? უნდა შეგვატყობინოთ, რომ აქციაში ჩართვაგზურთ. კარგია და მერე? მერე გააგრძელებთ არხების ყურებას. ჩვენთან უკეთესია. Silknet 2 100 100.